გამარჯობა. დამიკომენტარეთ თუ გესმით ჩემი ხმის პრობლემები ქონდა ინტერნეტის პრობლემებია, როგორც ჩანს გორიდან არის ეს ჩართვა, მომართვა. ჩემს უკან არის მუნიციპალური თავშესაფარი. დამიკომენტარეთ თუ გესმით ხმა. გესმით ჩამოვედი თავშესაფარი არის გორის გვერდზე 15 წუთში აქ რა თქმა უნდა უამაზეს მხარეში ქართლში მაგრამ სხვა საქმეზე ვარ ჩამოსული გორის მუნიციპალური თავშესაფარი არის ჩემს გვერდზე აი სულ ეხლა რაც მოვედი კუდში მომყვა მთლიანად გარემოსდაცვის ინსპექცია და შევიდა შიგნით რომელიც ვითომ შეამოწმებს ვითარებას. ეხლა მე რო შევედი, რა თქმა უნდა, შემოწმების უფლება მე არ მაქვს. სახელმწიფო დაწესებულება და ზუსტად ვერ გადავამოწმებ რა ხდება ადგილზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სერიოზულმა დამოუკიდებელმა ექსპერტებმა თანახმად გადაწყვეტონ რა ხდება. რემონტები მიესწრო სამხრე კამერები როგორც ჩანს და წესით ეხლა იმედია რომ ზუსტად ისეთივე სამხრე კამერები არ არის როგორც აქვს პოლიციას რომ ხან მუშაობს და ხან არ მუშაობს როცა საჭიროა უნდა გამოქვეყნდეს სამხრე კამერების ჩანაწერები რომ გავიგოთ რა ხდება მართლა როდესაც საუბარი არის რომ სისასტიკეა ამ კრემატორიუმის საკითხზე არა ბოლო ერთი კვირაა გავრცელებულია ინფორმაცია ძალიან აქტიურად რომ სერიოზულად მიდის სასტიკი მოპყრობა მიუსაფარი ცხოვრების მიმართ. სამხრე კამერები უნდა გამოქვეყნდეს, ასევე აქ უნდა მოვიდეს, შიგნით შეუძლია შევიდეს ალტერნატიული ექსპერტები, ვისაც ეს სფერო ესმის. და ვინც შეძლებს რომ შეამოწმოს თუნდაც კრემატორიუმის ვითარება, თან შევხედავთ დღეს ყველაზე ამუშავდება თუ არ ამუშავდება და ასე შემდეგ. ეხლა კიდე მინდა გითხრათ რომ ეს პრობლემა რა თქმა უნდა აქედან არ დაწყებულა. უსერიოზულესი სახელმწიფო ჩავარდნა, რომელიც აგერ მე-13 წელია არის. 1000 წინადადება აქვს დადებული მოხარვლებს. წინადადებების მხარი დაუჭირე მე ჯერ კიდევ 20-21 წელს, როდესაც ვიყავი მერობის კანდიდატი. სტერილიზაციის დაფინანსება ნორმალურად არ არის, მკურნალობის დაფინანსება არ არის. თავიდან ბოლომდე მოყვარულების ხარჯზე გადადის ეს ყველაფერი და გავრცელდა ინფორმაცია ბოლო დროს, რომ საერთოდ ესე იგი გადავიდნენ სასტიკ მოპყრობაზეო და აღარ ხდება ცხოველების დაბრუნება იმ თავის სივრცეში. სტერილიზებული გამკურნალები, აცრილი ცხოველი შემდეგ მოვლილი ცხოველი, აი ეს არის სწორი მიდგომა, როგორც მედიცინის შესაბამისი ექსპერტები. ამ სფეროს ყავს 10,000-ობით მოყვარული ადამიანი. აი ხლა მოვედი და ოქროში. ვიღაც ბიჭი მოვიდა, რადიოობრივი გავიგე ეს ინფორმაციაო ტელევიზორიდანო და მოვიდა რომ სიმართლე გაიგოს. აი კიდევ ვიღაცის მანქანა დგას, ამათაც ნახეთ. არ შეიძლება ჩვენ შევეგუოთ სისასტიკეს. ეს სასტიკი მოპყრობა არის გადამდები. სასტიკად მოეპყრობი ცხოველს, მე სასტიკად მოეპყრობი ადამიანს. სისასტიკე მისთვის შეჩვევა. შეიძლება ვიღაცას ძალიანაც უნდოდეს, რომ მიგვაჩნიოს, რომ სასტიკად მოეპყროთ ცხოველებს და მე ერთმანეთს. ამასთან შეგუება არ შეიძლება. ჩვენ ვიმარჯვებთ, გადავრჩებით წინ წავალთ, თუ ჩვენ არ ვუღალატებთ იმას, ვინც ვართ. და ვინ ვართ ჩვენ? ჩვენ ვართ ხალხი, ვისაც შეუძლია მტერს უთანაგზნოს, ვეფხი და მოხმავს უცალთ. მტრის დედას უთანაგზნოს. ქართველი, ესეთი სულ მაღალი ადამიანი არის. და ამ პირობებში ერთადერთი სწორი გზა არის ეს სფერო დაფინანსდეს ესიერად აკეთებული. ნახეთ, ეგრეთ წოდებული პარლამენტმა ამას წინათ შეიძინა ახალი ავტოპარკი მანქანებს. მილიონობით ლარი გადაიხადეს ძველი მანქანები, ძველი კი არის, ხო წინა მანქანები. მილიონობით ლარი გადაიხადეს და ახალი მანქანები უყიდეს ამ ღილაკის დამჭერ უმაქნისებს, რომლებიც პარლამენტში არიან.
13,000 ლარი ხელფასი ხო აქვს, თვითონ იყიდონ ის მანქანა თუ უნდა. და ამის ხარჯზე, ნახეთ, ამის ხარჯზე აი ესეთი სერიოზული პროგრამები, რომელიც ემსახურება, რომ ჩვენ ვიყოთ უსაფრთხოდ, მაგრამ ეს ცხოველიც იყოს უსაფრთხოდ. არ გავრცელდეს, არ გამრავლდეს, იყოს სტერილიზებული. ხა შიგნით რო შეიხედავს ცალი თვალით და ნახავთ, რომ ყველა ძაღლებს აი აქედან შეგვიძლია შევხედოთ. აქედან. ესე იგი, ძაღლებს უამრავი ლეკვები ყავს დაყრილი. რატო უნდა ყავდეს? თუ სტერილიზაციის პროგრამა არის, რატო მრავლდება ეს ძაღლები? რატო აქვს 1000 დაავადება, თუ შენ დებს ფულს იმაში, რომ უმკურნალო დროზე და არ გავრცელდეს ცოფი და ლეში და ასე შემდეგ. ანუ მივლის კი არა, როგორ რაზე უნდა ვილაპარაკოთ, აი რას გავს ახაურობა ერთი წამი. ევაჩვენე. თვითონ თავშესაფრის მისასვლელი არის სანაგვე თავიდან ბოლომდე. აგერ რა იმაზეა, რა ძაღლებზეა ლაპარაკი. შავარდნილი და მიშვებულია ეს ქვეყანა. ამ კრემატორიუმის ამბობს რაც შეეხება. კეთილინებონ გამოაქვეყნონ ვიდეოები. იმ ვიდეოში უნდა იყოს როდის მოყავთ, როგორ მოყავთ, სად შეყავთ. კამერები არის დაწესებულებაში, ამოიღონ კამერების ჩანაწერები და ეს ადგილი უნდა შეამოწმოს იმ ხალხმა, რომელიც ეს სფერო იცის, რომელმაც ეს სფერო იცის. ამ სფეროს კომაგებმა და პროფესიონალებმა, ვისაც გამოცდილება აქვს. თვითონ ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, იტყვიან, რომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდებაო, არაფერი შეცვლილაო. დროებით, აბა ნახვამდის.